Bırak daha ses vermeyeyim. Değil etmeye lazım. Temur'un da arvadınız. Bizin anda. Artık artık derecede üzüstüyorum. Bir böyle çok bir yedim. Özümle nasıl olmuyorum. Çok değil. 41 ve kimlere söyledim 41 yaşında da bu yola sizi benim arvadım. Amcam artık derecede üzür istiyorum. Ve pok yedi yedim. Ne aradın? Sen kendin ne aradın? Seydim. Ne araysa onu? Namussuzsun sen. Tamam. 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 Ինքնին დაკავშირებით მე შემიძლია ვთქვათ რომ მე წარმე ნახია არ ვიცი რომ მეგოზია საუბარი და საერთოდ რა თემაზეა საუბარი და რა მოხდა მე ტელეფონით ამერიკის მიხარს რომ რა ტელევიზიით ასე რაღაცა გაჟღერდა ინტერნეტით მხოლოდ ეს ინფორმაცია მაგ ჟაჟიროვით მოხდა თუ არ მოხდა თუ უბრალოდ პროვოკაცია არის ვერ გეტყვით რა მას დაკავშირებით მე ამადროს ვერ გავაკეთე შემიძლია რუსავერზე დაუშვათ მიტინგები, მიტინგები ასე შემდეგ შეიძლება იყოს. შუადღისით ვარ დაბარებული, დიდოლ, რაც იყო, რა ინფორმაციაც მაქვს ამასთან დაკავშირებით, ანუ არანაირი შეხება არ მქონია, იგივე ეს, რა თქმა უნდა, იქაც ვითხვი.